ერთი პირი დააკავეს მზიურის პარკთან მომხდარი სისხლიანი გარჩევის შემდეგ. შემთხვევა გუშინ დღის საათებში მოხდა. სამშენებლო კომპანიის ერთ-ერთი მეწილე ტატო გურგენიძე ცეცხლსასროლი იარაღით ფეხში დაჭრეს. ის საავადმყოფოშია გადაყვანილი, სადაც ოპერაცია ჩაუტარდა. გახდა თუ არა ბიზნეს დავა შეიარაღებული თავდასხმის მოტივი უცნობია. ტადი გრუპის მეწილეებს იურიდიულ ფირმაში ყოფნისას დაპირისპირება მოუვიდათ კონკურენტი კომპანიის წარმომადგენლებთან. უცნობია რა გახდა კონფლიქტის დაწყების მიზეზი. გასროლიდან მალევე თავდამსხმელი შემთხვევის ადგილიდან მიიმალა. შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება ჯანმრთელობის განზრახ მძიმე დაზიანებისა და იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარების მუხლებით მიმდინარეობს. ფარბელს პორტოხლის წვენს უწურავდი რომ გამოიხედე და პატრული და სასტრაფო დავინახე. რომელი საათი იყო დაახლოებით? ზუსტად არ ვიცით, შუა დღე იყო და როგორც ვიკითხე, მე ვიღაცა ყოფილა დაშავებული. დეტალები სამწუხაროდ არ ვიცი.